მოგესალმებით მეგობრებო, დღეს როგორც ავიკითხე საინფორმაციო სოციალურ ქსელებში, ლენომ გადაწყვიტა არჩევნებში მონაწილეობის მიღება და მეორე ნახევარი საქართველოს დაიძრა და ლანძღავს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მე როგორც პიროვნება გოგიჭულაია და პარტიის თავმჯდომარე ახალი ქრისტიანი დემოკრატების რა თქმა უნდა, თვლი რომ არჩევნებში მონაწილეობა ახლა არის, რა ვიცი რა, მაგარი სისუნელე ჩემი აზრით, მაგრამ ახლა ჩვენი ენერგია მიმართოთ ლანძღვაზე, მოღალატეები, ჩამოგარჩევთ და ასე შემდეგ არის ცუდი და არის ისევე ხელისუფლების წისქვილზე წყლის დასხმა. ამეთ ესა მათი გადასაწყვეტი პოლიტიკოსები არიან და არის მათი გადასაწყვეტი. და გადაწყვეტენ, ძალიან ცუდი ასე რომ გადაწყვეტენ, მაგრამ ლანძღვა არაფერს არ უშველის. ბოიკოტი უფრო მეტად სამუშაოა, ვიდრე არჩევნებში მოდით მონაწილეობა, მიიღეთ მონაწილეობა. და ამას უკვე ლანძღვა კი არ უნდა, ამას უნდა უკვე ხელებდაკავწებული სამუშაო. ადგილებზე გასვლა, რეგიონებში გასვლა, ადამიანებთან შეხვედრა, საუბარი და თუკი ადამიანების რაღაც ნაწილი თulis რომ ქართული ოცნებას უჭერს, ეს დავაბრალოთ ჩვენ თავს. ესე იგი, არ მუშაობია წესიერად. ესე იგი, მარტო ტელევიზიიდან მოწყობდით ადამიანებს და იქ არ დავდიოდი და არ ხვდებოდი და არ ვესაუბრებოდი. ჩვენ თავს დავაბრალოთ ჯობია. ვიდრე მათ დავაბრალოთ, რატო ხართ ასეთებიო. სხვანაირად საშუალო არ იქნება. და ბოიკოტიც სამუშაოა. ბოიკოტი ასე ტელევიზიიდან ბოიკოტს ვაცხადებთ, ასე არ გაკეთდება ბოიკოტი, კეთილი ვინებო და ვიაროთ ადამიანებთან და ეს ლანძღვა გინება არის ძალიან ცუდი რატო ვიცი? აი, როდესაც თქვა TikTok-ში ან Facebook-ზე ვინმეს ვესაუბრები, არის შეკითხვები. აი, ვინ მოვიდეს? მე ვეუბნები კოალიციური ხელისუფლება, არავით არის ერთი ადამიანი, არავით არის ერთპარტიულობა და ისინი გეუბნებიო, რა კოალიციური ხელისუფლება? დედა აფეთქებული, ახლა ვერ ახერხებენ ერთმანეთთან ლაპარაკს, მაგ ევროპარლამენტში დაჯდებენ, მერე მოახერხებენ. და აი ეს ლანძღვა ამას ამტკიცებს, რასაც ხელს უწყობს ქართული ოცნება, რა თქმა უნდა. დავანებოთ ლანძღვას დავიკაპიცოთ ხელები და ვიმუშაოთ და აი ვამბობ ერთ რამეს, ახალი პარლამენტი, როდესაც აირჩევა, არის კანონი მისაღები და მახსოვს შევანაძე, როდესაც გაგრაში აწერდა, გაგრის სოჩაში აწერდა ხელს და ამ ხელშეკრულების მერე დაიკარგა გაგრა. იძახოდა რომ მე ვარ პასუხისმგებელი ამაზე. ხო და ერთი მივიღოთ კანონი რომ პოლიტიკოსი როდესაც აიღებს პასუხისმგებლობას რაღაცაზე, აიღოს ლელო პასუხისმგებლობა, ეს არის შედეგიანი. ამის შემდეგ როცა არ გამოჩნდება რომ ეს არ არის სწორი, უნდა დაანებოს პოლიტიკაში, ხომ უნდა აეგზავნოთ 10 წლით, 20 წლით, 15 წლით, რა ვიცი. ეს მოსალაპარაკებელია. მაგრამ პასუხისმგებლობის კანონი მივიღოთ და ავაღებიოთ პოლიტიკოსებს. რით ახალ პასუხისმგებლობა მაშინაც მიჩნდებოდა შევანაძისადმი კითხვა რითი ხარაკის გეიკეთებ, ყვერებს დაიჭრი, თუ რათია პასუხისმგებელი ჭიჭებისა. რო დაკარგე გაგრა, მერე რო დაკარგე სოხუმი და ეძახოთ, მე ვარ პასუხისმგებელი და მისი მოხრე პოლიტიკოსები რო იყავთ დაყოლილი. რითი აგებ პასუხს? ეს უნდა განისაზღვროს კანონმდებლობით. მადლობთ ყურადღებისათვის და ბრძოლა. რაც არ უნდა ცუდი გააკეთოთ, ერთმანეთის ლანძღვას თავი დავანებოთ ჯობია.